გამოფენა სახელწოდებით სული დამთვალიერებელს მარტივ ემოციებს არ სთავაზობს. ეს არის რთული, ინტენსიური და ხშირად მტკივნეული მოგზაურობა ადამიანის შინაგან სამყაროში. ექსპოზიცია თითქოს უხილავ ხაზზე გვატარებს, სადაც ავტორის თქმით ადამიანი მუდმივად დგას სიკეთესა და ბოროტებას შორის. სწორედ ეს არჩევანი ყოველდღიური და ხშირად შეუმჩნეველი განსაზღვრავს არა მხოლოდ ჩვენს ქცევას, არამედ ჩვენი სულის მდგომარეობასაც. ამ თემით დაინტერესება, ჩემ თავში ფიქრმა გამოიწვია ბევრმა რა და სულიერმა გზამაც. ბევრი ესეთი აღმავალი პერიოდი მქონდა ცხოვრებაში და მაგ პროცესში მივედი მაგ მდგომარეობამდე, რომ ადამიანებს განასხვავებდა სულიერ მდგომარეობა რადიკალურად. რაც უფრო ადამიანი ღმერთთან მიახლოებული იყო, თქვათ, წმენაში, უფრო ნაკლები პრობლემა ქონდა. თავის თავთან მინიმუმ რა. ეგ იყო ერთ-ერთი მთავარი ის დაკვირვება. ბეკადვალის ნამუშევრები ამ დაძაბულობის ვიზუალური თარგმანია. სულიერი დაცემისა და ამაღლების მუდმივი მერყეობა, სადაც თითოეული ნაბიჯი მნიშვნელობას იძენს. 2 წლის წინ გავაკეთე პირველი გამოფენა. იმის მე რაღაც შესვენება მქონდა, თან რაღაც პროექტს ვაპირებდი, მე აღარ გავაკეთე და მე დავიწყე ეს პროექტი. წელიწად ნახევარი ვხატავდი. 19 ნახატი არის. იდეაში პირველი გამოფენა იყო გაშლილი რა. ანუ ეს ცხოვრებაში კარგადაც ვიყავი, ცუდად ვიყავი, ესე ვიყავი, იქ ვხატე, აქ ვხატე, არ მოიარა ამ ყველაფერმა. და იმ მომენტში რაც ხდებოდა ჩემ სულში, გულში, გარემოში და რას აღვიქოვდი, ის გადადიოდა ამ ნახატზე რა. და ეგ მეხმარებოდა ძალიან შინაგანათაც, ვიცლებოდი მან ნეგატიური ენერგიისგანაც და სხვა დადებითი ენერგიისგანაც. და აქ კონკრეტულად ამ თემატიკის ქვეშ რო ვიმუშავე, პირველად გავაკეთე ეს ერთი იდეის ქვეშ მოვაქციე მთელი ნახატები. კარგი იყო რა. უფრო მეტი ამოვიდა ჩემგან, უფრო მეტი ინფორმაცია და უფრო საინტერესო გახდა ეს პროცესიც. ნახატებში ვხედავთ ადამიანის სხვადასხვა სულიერ მდგომარეობას, დაცემის ფაზებს, სიცარიელეს და იმ წერტილს, სადაც ადამიანი საკუთარ თავთან კავშირს თითქმის მთლიანად კარგავს. ყველა ნახატში არის არჩევანი რეალურად და ყველა ნახატში დავს იდეა, რომელიც როგორ დაინახავს ადამიანს, ეგ იქნება საინტერესო. როგორც თავად აღწერს, მუშაობისას იმ მდგომარეობაში შედის, სადაც იდეები და ემოციები თავისუფლად გადის მასში. კონკრეტულად იქ რაც მოდის, არასდროს ზედმეტი ფიქრი არ მაქვს არც ფერზე, არაფერზე. ეგ მდგომარეობა მიყვარს ყველაზე ძალიან ხატვისას, რომ რეალურად იმ რაღაცა მდგომარეობაში ხარ ამ პროცესში, თითქმის არ გახსოვს ეს პროცესი, აი ძალიან თუ მიუშვი შენ თავი და გამტარი ხარ ამ ინფორმაციის, რომელიც შენ შინაგანიდანაც მოდის და გარეგანიდანაც. და ეგ ინფორმაცია რო აისახება გულწრფელი თუ ხარ ამ თემაში, მე ადამიანზეც მნახველზე ზუსტად რეზონირებს. ეგ ამთავარი, ჩემი აზრით. ეგ არის უმარჯვენა. ნამუშევრების სერია სწორედ ამ უშუალო დაუფილტრავი გამოცდილების შედეგია, რომელიც ცდილობს დაგაფიქროს. გამოფენა სახელწოდებით სული ფაბრიკაში დღეს გაიხსნება და 2 მაისის ჩათვლით გაგრძელდება. სანამ საერთოდ ავტვირთავდი სოციალურ ქსელზე. ცოტა შიში მქონა. მით უმეტეს ჩემი ნახატები არ არის მარტივი. მარტივასმელი. ბევრი ადამიანს გონია, რომ ჩემში არის რაღაცა ვთქვათ ესეთი პრობლემა, რაღაც მძიმესი ან რაღაც. ეგეთი ადამიანებს აქმაც არის რა. ეგეც არ არის პრობლემა. პირიქით კაია. ხო და ეგ რო გამოვიტანეს ნახატები, მქონა ეს გეგონება გაშიშვდი ადამიანი. იმისგან, იმიტომ რომ იქ ძალიან ესეთი რაღაცები მქონა გამოსახული. და მაგრამ მე აი ამ სოლო გამოფენა პირველი რო ჩავატარე და აი ეს ხალხის რეაქცია დავინახე, მე რასაც გზნობდი, იქ გზნობდნენ ნახატებიდან. ზოგი ტიროდა, ზოგმა მუსიკა მიუძღვნა მას გამოფენას. აი ძალიან ბევრი ემოცია იყო. ცუდიც, კარგიც, ყველანაირი. ზოგმა თავისი რაღაც გარდაცვალებული ის ნახა, აი ძალიან რადიკალური ისენი მოხდა რა. რომელმაც მიმანიშნა, რომ მე ავთენტური ვიყავი ჩემ ნახატებთან. ბოლომდე გულწრფელი ვიყავი.
იგივეს მოველოდები აქაც. კი არ მოველოდები, ანუ რეალურად იგივე ჩავდე და სავარაუდოდ იგივე ის დაებადებათ, რომ შეხედავენ რაღაცას იგრძნობენ დარწმუნებული.